კაცობრიობის ევოლუციის მანძილზე მრავალი საოცრების გვერდით, რომელიც ადამიანმა შექმნა ქურაზიანთებული ცეცხლის საშუალებით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ტიხროვანი მინანქრის ტექნოლოგია. არქეოლოგიურ წყაროებზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, ხელოვნების ეს ულამაზესი სახეობა დასაბამსირებს ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნიდან და არსებობს მე-15 საუკუნის შუა ხანებამდე. იგი ძირითადად გავრცელებული იყო ორ ქვეყანაში, ბიზანტიასა და საქართველოში. მხოლოდ გვიან მე-11 საუკუნეში ამ არეალიდან ვრცელდება ის კიევის რუსეთში. მე-15 საუკუნის შემდეგ ტიხრომანი მინანქრის დამზადების ტექნოლოგია იკარგება და ამ ტექნიკით შესრულებული ნამუშევრები აღარ გვხვდება. მსოფლიოს მრავალი ქვეყნის მუზეუმშია დაცული ტიხრომანი მინანქრის ბევრი შესანიშნავი ნიმუში. მათ შორის განსაკუთრებით აღსანიშნავია საქართველოს ეროვნული მუზეუმის, აკადემიკოს შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის საგანძურის მუდმივ მოქმედ ექსპოზიციაში წარმოდგენილი მსოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი კოლექცია ქართულ-ბიზანტიური ტიხროვანი მინანქრის ძეგლებისა. ამ ძეგლების სიღრმისეული მეცნიერული კვლევის დროს კაფიოდ იკვეთება უძველეს სახელოსნოთა ტექნიკურ საშუალებათა მთელი არსენალი, რასაც ფლობდნენ შუა საუკუნეების ოსტატები ფერადი მინის მიღებისა და მოსამინანქრებელი ძვირფასი ლითონის დამუშავების თვალსაზრისით. საქართველოს ეროვნული მუზეუმის ინიციატივით, იუნესკოს ეგიდით, განხორციელდა პროექტი „დაკარგული ტექნოლოგიების კვალდაკვალ“, ტიხროვანი მინანქარი. პროექტის განხორციელებისას დასაყრდენ ისტორიულ წყაროებად გამოყენებული იქნა ჩვენს დრომდე მოსული ორი მეტად მნიშვნელოვანი ისტორიული წყარო. პირველი, შუა საუკუნეებში, კერძოდ მე-11-მე-12 საუკუნეებში მოღვაწე ბენედიქტელი ბერის თეოფილუს პრესვიტერის ტრაქტატი სხვადასხვა ხელოვნებებზე და მეორე, მე-18 საუკუნის პოლიტიკური მოღვაწე ქართლის მეფე ვახტანგ მეექვსის ტრაქტატი წიგნი ზეთების შეზავებისა და ქიმიისა ქმნისა. მიკვლეული მინის განათხარი მასალებით შეიძლება დავასვათ, რომ ფერადი მინის წარმოება უძველესი დროიდან ხდებოდა საქართველოში. ქართველმა ოსტატებმა იცოდნენ როგორც უფერო, ისე ფერადი მინის დამზადება. ოდითგანვე მინანქრისათვის საჭირო მინის მისაღებად კვარცის ჯგუფში შემავალ ყველა სახესხვაობებს შორის თიზბროლის სუფთა კრისტალები ითვლებოდა საუკეთესოდ. თიზბროლის მოპოვება უხსოვარი დროიდან ხდებოდა საქართველოში. მაღალხარისხოვანი მთისბროლის კრისტალთა ძარღვები კავკასიონის მთაგრეხილზე ძნელად მისავალ ადგილებშია განლაგებული. ესენი სულკვარცებია, მაგრამ მაინც ისეთი არ არის, როგორც ჩვენ გვინდა. მიდი ერთი აპარკავდი. ესენი კარგებია, მაგრამ ჟანგიანი. ეს კვარცი კი არის, ბუდაოთ კვარცია, მაგრამ ის მაინც არ არის, რაც ჩვენ გვინდა. დროთა განმავლობაში ქანების დაშლასთან ერთად იშლება ფიზბრული შემცველი ძარღვების და მაღალხარისხოვანი კრისტალების მოპოვება შესაძლებელი ხდება შედარებით იოლად მისავალ ადგილებში. ხარისხოვანია. ყველა კარგია.
საინტერესო ახლა ეს აი აი ყველა მაინც ნამსხვრევია საიდანღაც კიდე წამოსული ეს უფრო ზემოთ უნდა ვეძებო Tizbroli minankris perebis sapudlus misaghebat gamusaqenebeli rom gaxtes is jer termulat unda damushavdes da gamoxti tsqalshi gauketis granulatsia. Am protses kargad aghtsers Vakhtang Meukse tavis traktatis. Granulirebuli brolis kristali iola dinaqeba tsminda gamoqenebit fraktsiamde. Vakhtang Meukse sakmeshi chakheduli praktikosi adamianis damajerebulobit aghtsers tavis tsiginshi metaluri tqvis oksidirebis protsess. Gaketeba tqvis surinjisa. Vakhtang Meukse isebe rogoc Theophilus Presbyteri aghtseren magali temperaturis gamomushaobel gumlebs, romlebits tvitshebebis printsipebze mushaoben. Proyektis pardlebshi moxta am gumlebis rekonstruireba, avtorta aghtserlobis mikhedvit. Theophilus tavis traktatshi dazrulebit aws gadmotsemuli mominankrebuli okros pirpitis gamotsvis protsesi. Am operatsiisatvis saciro rkinis khupisa da langris forma. Sheitane pirpita tsetsxshi, tkheli rkinis langrit, romelsats mokle sakheluri unda khkondes. Daaparemas meore rkinis natsili, romelis unda iqos chaznekili patara tasis mzgavsat da mtlianat unda iqos dakhretili. Am tavsaqurs tavze shuashi unda khkondes aseve patara rgoli, romlis sashualebitat shesazrelebeli ikneba misi axta da dapareba. Am khupit minankris gamotsva zalze efekturat khortsieldeba. Theophilus-is aghtserili khupis damzadebisa da misi sashualebit chatarebuli tstebis shemdeg shesazrelebeli gaxta misuliqavit zalze mnishnolovan aghmochenamde. Dadgenili ikna Vanis nakhalakharis territoriaze 1966 tsels Arkeologebis mier aghmochenili rkinis zaris formis, dapanjruli khupisa da misi langris funktsia. Garegnulat es khupi Theophilus-is khupivit ori natsilisagan shedgeba. Kveda langari iseti formisaa, rom misi dadgma stor zedapirze sheuzlebelia, gadaqiravdeba. Is kholot nakvertsxlebis ormoshi jdeba mqara. Nakvertsxlebshi mqarat chadgmul dzirs, rodesats zemodan epareba dapanjruli khupi Theophilus-is ხუფის მსგავსად ვიღებთ ჩაკეტილ კამერას, რომელიც საიმედოდ იცავს შიგნით მოთავსებულ ნივთს საწვავი ნივთიერების მავნე ზემოქმედებისაგან. ეს არის მუფელის ტიპის რკინის კამერა. ჩატარებული მრავალი ცდით და Theophilus-ის ხუფის ფუნქციონირების პრინციპიდან გამომდინარე, დადგინდა, რომ ეს ნივთი წარმოადგენს საოქრომჭედრო ხელსაწყოს, რომელსაც ძველი კოლხები ძვირფასი მეტალის მისარჩილად იყენებდნენ.
Minankris perebis musadugebeli kotnebis atvis, saciro magali khariskis setsgamzle tikha masalebi, proyektis parglebshi moziebuli iknam sagangebot. Romelta sashvalebitas gaketa minis musadugebeli kotnebi, tigelebi. Am kotnebis phonobisatvis gamoviqenet 19 saukuneshi mogvatse kartveli okhromchadlis archievanidzis saukhromchadlo kotnebis formebi. Proyektis mısralobisas sagangebod asilsatvis shircheuli medalionisatvis minankris perebis moduğebis dros sruliad xteboda Vakhtang Meyakhshis traktatshi aghzereli teknologiur printsipebis gatvalisineba. Aghsanishnavia is fakti rom uzuelesi traditsieebidan gamomdinare minankris qvela peri ikharsheboda tsvirpasi da nakhivrat tsvirpasi naturaluri mineralebis elpershi. Ჩვენს დრომდე მოღწეულ ყველა ძეგლზე დასტურდება 12-ვე ბიბლიური ქვის მიხედვით შემუშავებული ფერთა პალიტრა. Sürfasi metalebis saçedi irkis tava girdemlis gamoçedvisas, bihirmzvanimret 19 saukuneshi mogvatse kartveli okhromchadlis archievanidzis saukhromchadlo girdemlis formit. Beri Teofilusi tavis traktatshi datsrulebit aghzers minankris dasamzadebel khelsatsqoebs, romelta rekonstruktsias moxta proyektis pharglebshi. Miniatürisatvis saciro okros chamosmis shemdeg sagangebo chakuchebis sashvalebit ichedeba sasrulel siskemde. Misisiskis Vargisianobis gansazghvlisatvis Teofilusi miutitebs prchkhilis chemotsvebis metodze. Tu prchkhili mkapio kvarstoebs okros pirpitaze, mashinis Vargisia miniaturis tikhrebisa da sapuzulis dasamzadeblat. Proyektis, dakarguli teknologiyebis kvaldakval, tikhrovani minankrisatvis, sagangebo aslis dasamzadeblat, sherchia khakhulis qovla tsminda ftishoblis karedi khatis, tsminda svimovan motsikulis tikhrovani minankris medalioni.
Კვლევრებისათვის ფასდაუდებელი განძია ბერი თეოფილუსის ტრაქტატში ის თავი, სადაც იგი ტიხრის სარჩილის მომზადებაზე საუბრობს. ამ საქმისათვის საგანგებოდ მოწყობილ ლაბორატორიაში ყველა წესის დაცვით მომზადდა მისი აღწერილობიდან გამომდინარე სარჩილის ეს სახეობა და ჩატარდა მრავალი ცდა.
Თეოფილოს პრესვიტერის მიერ აღწერილი სარჩილის ჩილვისას წიხარი ძლიერ უკავშირდება საფუძველს, რაც გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ტრაქტატში აღწერილი პროცესები ჩილვის შესახებ ჯანსაღი მეცნიერული აზრისათვის მისაღები და საიმედოა. Իմ տավշի ռոմելշիս թեոպիրուսի աղծերս մինանքրի սմալտեպիս դամուշայուբաս, իս իսև էր ուգրս վաղտանք մեղսը մի ուտիտեպս գրանուլացիիս մեթոդիս գամող էնեմած է։ Գրանուլիրեպուլի մինանքրի սմալտեպի իոլադ ինակեմիան սալիքվիս սանակշի։ Միղեպուլի պխնիլիկի իրեցխեվա նիջարեպշի կամողթի լիցխլի սաշուալեպիտ։
Teofilus'un Traktatı Simtavşi sadats minankris gamozvaze saubrobs miutitebs rom rodesats mosaminankreveli khupi მოგიზგიზე ნაკვერცხლებში კარგად გავარვარდება, ამის შემდეგ ამოიღე იგი და ფრთხილად დადგი ქურის გვერდით, მანამ სანამ სრულად არ გაცივდება. მინანქრის მედალიონის საფუძვლის ტვიფრის, ამოჭრის, სიქვის და რჩილვის შემდეგ მედალიონი მომინაკვდა თეოფილუსის ტრაქტატში მითითებული ხუფის საშუალებით.